ეხლა უნდა გადავიყვეთ ძალიან მაგარი ნაკვეთი. აი თბილისის ზღვა არის ეს, რო უყურებთ. აი ნახეთ როგორი დასახლებაა აქ უკვე, აი შეხედეთ. აი როგორი სახლები, საოცარი ხედებით, აი სულ განააშენებინა გარშემო. აი იქითაც რო გავიხედოთ, აი სულ სახლებია აშენებული ზევით. აი ნახევთ. ანუ უკვე უბანია გაშენებული, აი ნახეთ სულ ახალი, თან დიდი სახლები შენდება მაგარი. აი იქაც აღარ ჩანს ეხლა წინაც აი სახლი. აი სულ უბანია მოკლედ რა, განაშენებული უბანი. აქ მალე ეხლა გზებიც დაეგება და ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოგვარდება და აი აქ ეს არის ავშნიანის ქუჩა, აი აქ იყიდება ნაკვეთი 1200 კვადრატული რა, აი ძალიან მაგარი ადგილია. ძალიან მაგარი ადგილია რა, მთელი თბილისი ხილის გულზეა გადაშლილი და ესეთი ლამაზი ხედებით, კარგი ჰაერი და რავი, ძალიან მაგარი რა, სერიოზული ადგილია. ფასს რაც შეეხება 100 დოლარია კვადრატული და ეს ფასი რეალური ფასია, ღირს ეს ფასი და ნახეთ როგორი ძალიან მაგარი ადგილია, ძალიან მაგარი ხედებით. აი სულ შენდება გარშემო, აი უკან აქაც ნახეთ, აი პირად ნაკვეთის გვერდზე, აი აქ შენდება სახლი. ნუ აი მოკლედ ძალიან აქ ერთი ორ-სამ წელში იქნება უბანი თავისი ასფალტიანი გზებით და განათებებით და რავი ძალიან მაგარი რა. არც დაჭირდება კიდე მაგდენი. დანარჩენს დამირეკეთ და ადგილზე მერე განახებთ.